დღეიდან დაუბეგრავი მინიმუმის დაბრუნება დაიწყო. თუ თქვენი წლიური შემოსავალი 6000 ლარს არ აღემატება, მაშინ სახელმწიფო გარკვეულ თანხას უკან დაგიბრუნებთ. Ამისთვის მხოლოდ დეკლარაცია უნდა შეავსოთ. Შემოსავლების ამსახურის ინფორმაციით დაუბეგრავ მინიმუმს საქართველოს 900 მილიონამდე მოქალაქე მიიღებს. Სახელმწიფო მათ მაქსიმუმ 360 ლარს დაუბრუნებს. Თუ 2014 წელს ხელფასის სახით წლიურად მიღებული გაქვთ 1800 ლარიდან 6000 ლარის ჩათვლით, მაშინ დაუბეგრავი მინიმუმის სახით 360 ლარს მიიღებთ. Ხოლო თუ ხელფასი 1800 ლარზე ნაკლებია კონკრეტული თანხის 20%. Დეკლარაციის შევსება შესაძლებელია შემოსავლების ამსახურის ვებგვერდზე, ასევე იმ კომერციულ ბანკებში, სადაც ხელფასი გერიცხებათ. დოკუმენტი 30 სექტემბრამდე უნდა წარადგინოთ, რის შემდეგაც სამი თვის ვადაში თანხა დაგერიცხებათ. 2014 წელს დაუბეგრავი მინიმუმის უფლებით საქართველოს დაახლოებით 461000 მოქალაქე მისარგებლა. დაუბეგრავი მინიმუმი 2016 წლიდან აღარ გაიცემა. Deklaracijas შევსების ვადად განსაზღვრულია 1 აპრილიდან 30 სექტემბრამდე ვადა. Ამ ვადის განმავლობაში ნებისმიერ პირშომულსაც 2014 წელს დაერიცხა ხელფასის სახით 6000 ან ნაკლები ლარი, შეუძლია შევსოს დეკლარაცია შემოსავლების სამსახურის ვებგვერდის საშუალებით ან მიმართოს ჩვენს სერვის ცენტრებს. Თანხის დაბრუნებისათვის განსაზღვრულია 3 თვის ვადა. Სწორედ ამ ვადაში დეკლარანტები დაიბრუნებენ დაუბეგრავი მინიმუმით გათვალისწინებულ თანხებს.